Ზაზა სამხარაძე არის მე12 პოლიტპატიმარი, რომლის საქმეც გადაისინჯება. ეს პიროვნება 2011 წლის ზაფხულში იქნა დაკავებული სამართალდამცავების მიერ, თითქოს და მას კონფლიქტი მოუვიდა ერთ-ერთ მოქალაქესთან, რასაც მოყვა ჩხუბი. სინამდვილეში ახალი გამოძიებით დავადგინეთ, რომ ეგრეთ წოდებული დაზარალებული იყო სამართალდამცავებთან დაკავშირებული აგენტ პროვოკატორი. იგი თანამშრომლობდა სამართალდამცავებთან, რომელთაც ჰქონდათ ერთადერთი მიზანი, რომ იმის და გამო, რომ ზაზა სამხარაძე აქტიურად იყო ჩართული პოლიტიკურ პროცესებში, მომხდარიყო მისი დაკავება და დასჯა მისი პოლიტიკური საქმიანობის და გამო. მოხდა საზარელი დარბევა მიტინგების, ზოგი იმღამესვე და პატიმრეს და მიუსაჯეს, საღამოთი სახლში პროვოკაცია მიწვევს, ეგრეთ წოდებული მეყვავილი და აი იმ ფაქტიდან თვე და სამი დღის მერე დამაკავეს ვითომ ეს ყვავილების მონტანის შემოძახში ერთცემი. დამაკავეს და იმიტომ, რომ ზერმეტი არ მელაპარაკა და კიდე პროტესტი არ გამოითქვა მიშას და მისი წყობის და მისი რეჟიმის წინააღმდეგ. საფუძვლიანად მოხდა გამოძიება და ყველა ფაქტი ისე დადგა, როგორც იყო. ჩემი საქმე გადაეცემა უკვე სასამართლოს, სააპელაციოს, გამართლების მიზნით. პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობის გამო მოხდა იოსებ ჯანდიერის გასამართლებაც. 2007 წლის 4 ნოემბერს მან აქციაზე საჯაროდ დახია მართველი პოლიტიკური პარტიის მოწმობა, რასაც მოყვა ის, რომ რამოდენიმე დღეში, 13 ნოემბერს, მასთან შედიან სახლში სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლები, რომლებმაც მას საკუთარი ოჯახის წევრების თანდასწრებით ჩაუდეს ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. აღსანიშნავია, რომ იოსებ ჯანდიერი უკვე გამართლებული არის უზენაესი სასამართლოს მიერ, რომელმაც სრულიად გაიზიარა საქართველოს პროკურატურის მიერ წარდგენილი ახალი მტკიცებულებები და გარემოებები, რაც საკმარისი აღმოჩნდა მის მიმართ გამომართლებელი განაჩენის დასადგენად. იოსებ ჯანდიერს ექნება საშუალება მოახდინოს საკუთარი თავის რეაბილიტაცია. 7 ნოემბრის აქციასთან დაკავშირებით სწრაფი რეაგირების სამსახურის უფროსი ვიყავი, დავტოვე ჩემი დაკავებული თანამდებობა და პოლიტიკური შურისძიება ჩაატარა ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა და ბატონმა ერეკლე კოდმა მოიყვანა ეს ყველაფერი სიბინძურე სისრულეში. ჩამიდეს ნარკოტიკული ნივთიერება, 262 ნაწილი გამიკეთეს შეძენა შენახვით, რაც მე არ მიღიარებია. ვიყავ უმძიმეს მდგომარეობაში, პადვალში, მე საპყრობილეში, მაშინ კაცრი რეჟიმის საპყრობილე იყო და საპყრობილე არ მას მიქნეს, არ დამდეს პატივი და პადვალში ჩამაგდეს. არანაირი კვება, არანაირი არაფერი არ მქონდა. რაც შეეხება გოგი კუპრეიშვილს, 2004 წელს ეს პიროვნება იმჟამინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა დააკავეს აჭარის რეგიონში. სამი დღის განმავლობაში სრულიად უკანონოდ ეს პიროვნება ერთი დღე კონდა ზურვის შენობაში, ხოლო დანარჩენი ორი დღე იმყოფებოდა დროებითი მოთავსების იზოლატორში, ისე რომ არანაირი პროცესუალური დოკუმენტი არ შედგენილა. ახალი გამოძიების პირობებში ჩვენ მოვიპოვეთ ახალი მტკიცებულებები, გამოვოლინეთ ახალი გარემოებები, რომელიც მოწმობს იმჟამინდელი გამოძიების ხელოვნურობას და ჩვენ გვაქვს სრული საფუძველი იმისთვის, რომ მიმართოთ სააპელაციო სასამართლოს გოგი კუპრეიშვილის გამართლების მოთხოვნა. ხელისუფლება ითხოვდა ჩემგან მალულად გამოქცევას თბილისში ოჯახთან ერთად.
კონსპირაციულ ბინაზე ცხოვრებას და სასურველი განცხადებების კეთებას ტელევიზიით, რაზეც მე უარი გამოცხადე. და ამის შემდეგ დაიწყო პრობლემები ჩემს მიმართ. აღძრეს უამრავი სისხლის სამართლის საქმეები, გასაკვირველია შეთხზული ბრალდებებით, ამდენს მსჯავრი 8 წლის თავისუფლების აღკვეთა. მაშინდელი ხელმძღვანელობიდან ჩემთან მოლაპარაკებასაც არმანა ადეიშვილი, უგულავა, მერაბიშვილი, თარგანიძე.